ახლა კი საქართველო და კვლავ დიდ თოვლობას სტეფანწმინდაში ჩარჩენილი ტურისტები ვერტფრენებით გამოყავთ. პარალელურად გუდაურიდან რუსეთის მოქალაქეები ლარსის მიმართულებით გადაიყვანეს. გზის გაწმენდისთვის კი ზვავების ხელოვნური ჩამოშლა მიმდინარეობს. ნუსე ტრაპაიძე მუშაობს რეგიონში და დეტალებს მისგან გავიგებთ. სულ რამდენიმე წუთის წინ მოხდა აქედან რუსეთის მოქალაქე ტურისტების გადაყვანა სტეფანწმინდის ტერიტორიაზე. ეს არიან ტურისტები, რომლებიც გუდაურში რამდენიმე დღის განმავლობაში იყვნენ ჩარჩენილები და მათ სურვილი გამოთქვეს ყაზბეგში წასვლის. რაც შეეხება ყაზბეგს, სტეფანწმინდიდანაც ხდება მოქალაქეების ჩამოყვანა მსგავსი ვერტფრენებით. ესენი არიან უცხოელი ტურისტები და დამსვენებლები, რომლებიც უკვე რამდენიმე დღეა ყაზბეგში არიან ჩარჩენილები. დღეს დილიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერტფრენების გამოყენებით ორგანიზებულად ხორციელდება სტეფანწმინდაში ჩარჩენილი ტურისტების ევაკუაცია. პროცესს ხელმძღვანელობს ადგილობრივი პოლიცია. ტურისტები დაყოფილი არიან სპეციალურ ჯგუფებად. სახლის მეპატრონემ უფასოდ დაგვტოვა ერთი დღით შექმნილი სიტუაციის გამო. ველოდებით რომ გზა გაიხსნას. თვითმფრინავი ძვირია. ჩვენ ხუთნი ვართ და ამ ხელათანხას ვერ გავწვდებით. ვცდილობთ მოვაგროვოთ ინფორმაცია. ახლა გავიგეთ, რომ ვერტფრენს ყაზბეგში გადაყავს ხალხი. ჯერჯერობით ლოდინის მეტი არაფერი შეგვიძლია. რაც შეეხება გუდაურიდან კობის მიმართულებას, აქ უკვე 7 კილომეტრიანი მონაკვეთი არის გაწმენდილი, თუმცა ჩვენ არ მოგვეცა საშუალება ამ ტერიტორიის გადაღების, რადგან ადგილზე ახლა ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები მუშაობენ. ეს ტერიტორია უკვე კარგად შეისწავლეს გარემოს დაცვის სამინისტროს მეტეოროლოგებმა და ჰიდროლოგებმა, რომელთა დასკვნის მიხედვითაც იქ ახლა მიმდინარეობს ზვავის ხელოვნურად ჩამოშლის პროცესი. ამის შემდეგ უკვე საშუალება იქნება, რომ იქ შეიყვანონ სპეციალური ტექნიკა და დაიწყოს გზის გაწმენდითი სამუშაოები. რამოდენიმე წუთის წინ უკვე დაასრულა მუშაობა გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა, რომლებმაც აიღეს სპეციალური სინჯები, გასინჯეს სიმკვრივე, კონკრეტულად თოვლის, იქ არსებული ტემპერატურა და მიცეს ესე ვთქვათ ნებართვა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების რას, რათა მოახდინონ შესაბამისი აფეთქებები, რათა გამოიწვიონ ზვავის ხელოვნური ჩამოდინება. ამ დრომდე მძიმე რჩება მდგომარეობა სოფელ მლეთა შესასვლელთან, სადაც კვლავ გაჩერებულები არიან სატვირთო მანქანები. მძღოლები ყვებიან, რომ მათ უკან დაბრუნების საშუალებაც არ აქვთ, რადგან ამოწურული აქვთ საწვავი, მათ ყოველდღიურად მიეწოდებათ საკვები და წყალი, თუმცა პრობლემა კვლავ რჩება და ისინი ისევ გზის გახსნას ელოდებიან, რომელთან დაკავშირებითაც როგორც თავად ამბობენ, ინფორმაციას არ ფლობენ.